საღამოში დობისა მეგობრებო როგორ ხართ? რამდენი გამომყევით აბა? შიმშილზე გრძელდება ხვალ და ზეგ შიმშილი და შიმშილებთ ორი დღე. მერე დავიშენებთ ერთი კვირა ისევ და მერე იქით კვირა სამი დღე გავაგრძელებთ და ამას გაგიცხადებთ ხოლმე. ისე გეწვიჩა მივართ. მოკლედ რამდენიმე გამოთქვა სურვილი რომ შემოერთებოდა შიმშილთან დაკავშირებით და მათთვისაც და სხვებისთვისაც, ვისაც გსურთ რომ 40 დღე იმარხულოთ და ვისაც გსურდათ ესეთი რამ გაგეკეთებინათ ცხოვრებაში 40 დღე გემარხულად, ამისათვის ვაჩვევთ ჩვენს სხეულს შიმშილს და ვიწყებთ ესე: პირველი კვირა 1 დღე შიმშილი, მეორე კვირა 2 დღე შიმშილი, მესამე კვირა 3 დღე შიმშილი, მეოთხე კვირა 4 დღე შიმშილი, მეხუთე კვირა 5 დღე, მეექვსე კვირა 6 დღე და ესე აბა 40 კვირამდე. ხვდებით? მე 40 კვირას უკვე შევძლებ სრულად, ანუ უმტკივნეულოდ ვიმარხულოთ კი არა და ვიშიმშილოთ 40 დღე. ალბათ გაინტერესებს თუ რა საჭირო არის ახლა ეს 40 დღე შიმშილი, ხო? შეიძლება ეს კითხვა გაგიჩნდათ თქვენ. არსებობს ადამიანების კატეგორია, რომელიც უკვე გასცდა თავის ფიზიკურ ინტერესებს და მას სურს გამოსადოს ის, რაც ვთქვათ, გამოსცადა ქრისტემ, ხო? ჩვენ გვინდა და გვაინტერესებს ყველას ქრისტიანებს. და ეს ყველა ქრისტიანს უნდა ქონდეს გაკეთებული, ჩემი აზრით. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ მე ვარ ქრისტიანი მართლმადიდებელი, მას აუცილებლად უნდა ქონდეს ცხოვრებაში ერთხელ მაინც 40 დღე ნამარხი, ეს იქნება ქალი თუ კაცი. მე ესე ვთვლი. სხვა შემთხვევაში შენ ხარ მხოლოდ ფსევდოქრისტიანი და არ ცდილობ არანაირად რომ დაემსგავსო ქრისტეს. ამიტომ ხშირად დადიან მღვდლები ამ ხელა მუცლით, სადაც ჩაეტევა დაახლოებით 5 ბავშვი და თავს ქრისტიანს უწოდებენ, რაც არის აბსოლუტურად დაუშვებელი, მიუღებელი და რაღაცა ამაზრზენი. აი, ყურში წვილი გაძლია და ესე იგი მართლა ესეა. მარტო ჩემი აზრი არ არის ეს. ხო, რაც შეეხება იმას, აქ როდესაც ესე გავაკეთებთ, აი მაგალითად მივაჩვევთ ჩვენს ორგანიზმს, რომ ესე კვირები გაიზრდება ყოველდღიურად მარხვა, ყოველ კვირეულად მარხვის დღე. მე გამიჩნდა, პირადად მე გამიჩნდა კითხვა რა, რომ არის თუ არა ეს, მაგალითად ხომ არ შეიძლება, რომ აი ახლა მე 2 დღე შიმშილი მიწევს და თუ 3 დღე გავძელი, ან 4 დღე გავძელი, ან გადავახტე რა, ამ ძალიან არ გაიწელოს. და ესე 1 დღე კი არ მოუმატო 2, 3, ან 4 დღე, რომ 3 წელზე არ გადაიწელოს რა. ოღონდ ეს რა თქმა უნდა, სხეულის დონეზე როცა სხეული გეუბნება, რომ ეხლა უნდა ჭამო, მაშინ უნდა ჭამო. აი მაგალითად წინაზე მე გავძელი 4 დღე. ისე რომ ვენები არ გადამიჭრია საჭმელზე, რომ შია და რაღაცა არ მომშივნია, ისე რომ ახლა მე აუცილებლად უნდა ჭამო. მეოთხე დღეს უკვე, მეოთხე დღეს ღამით უკვე ვიგრძენი, რომ ახლა უნდა ჭამო და ვჭამა კიდევაც, ანუ სტრესი არ შევუქმენი ჩემს ორგანიზმს. და
ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ ორ დღის მარხვაში, მარხვა არის თუ შიმშილში, ხო? ამ ორი დღე შიმშილში, 25-ში და 26-ში ვფიქრობ, რომ თუ უფრო მეც გავქაჩავ და ანუ ავალ 5 დღემდე, მაშინ პირდაპირ გადავახტები 5 კვირას, ხვდებით? ანუ ვინც ეხლა იწყებს სრულიად მარხვა შიმშილს, მაშინ იმან უნდა გაზარდოს 1 დღე, 2 დღე, 3 დღე ყოველ კვირა. მაგრამ რადგან ჩემი ორგანიზმი უკვე ცოტათი მიჩვეულია შიმშილებს, ვფიქრობ, რომ ხომ არ ვიმარხულო 2 დღის მარხვას, რას გადავეკიდე, ხომ არ ვიშიმშილო 2 დღის მაგივრად 5 დღე. მაინტერესებს ბატონი, სახელი ამომივარდა თავიდან, ახლა ვიხსენებ. ზაზა? ზაზა, ბატონი, ზაზას რჩევა ამასთან დაკავშირებით. თუ თვალს ადევნებს. განსაკუთრებით ახლა, მიუხედავად იმისა, რომ ეს დაძაბულია მთლიანად დედამიწაზე, მთელი ეს კოსმოსური ველი არის დაძაბული რა. ჩვენ ხომ ამ სამყაროს ნაწილი ვართ და ეს, აი ნახეთ, როცა ვშიმშილობდი, ძალიან მაგრად გრძნობდი თავს, როგორც კი ჭამა დავიწყე, მძიმედ გრძნობდი თავს. ანუ ეს შიმშილი იყო რაღაცისთვის და ძალიან კარგი არის ორგანიზმისთვის. მიუხედავად იმისა, რომ სხეულში დაიწყო ცვლილებები, აი მაგალითად ჰერპესი, ჰერპესი ეგრევე იჩენს ხოლმე თავს. აი იმიტომ, რომ რაღაც შემთხვევაში უკვე განკურნების პროცესში, როცა არის სხეული, მე ესე ჩავთვალე რა, რომ განკურნების პროცესში, როცა არის სხეული და შენ ისევ შეჭამე, ხო? სხეულმა მიიღო როგორც სტრესი ისევ რა, მე ესე ჩავთვალე. ამიტომ ისევ ჰერპესი გამომ, როცა ვშიმშილობდი, არანაირი ჰერპესი არ ჰქონდა პირიქით. აქ დაიძრა ეს რაღაც ფრონტიტი, წავიდა განკურნება, ჰერპესი არ ჰქონდა. Ну, მოკლედ, როგორც ჩანს, ჩემი ორგანიზმი ითხოვს, რომ ვიმარხულო, ხომ? და აბა, ქრისტიანებო, ავარჯიშეთ თქვენი სხეული, ისე რომ 40 დღეზე ახვიდეთ. აუცილებლად უნდა ქონდეს ჩვენ 40-დღიანი მარხვა, შიმშილი გავლილი რა, აუცილებლად. აი ხლა რაც შეეხება შიმშილს, ხო, სუმთლად შიმშილი შეიძლება არა, მაგალითად შეიძლება რაღაცა ერთი ნაჭერი პატარა პური შეჭამო. Ну, უნდა წარმოიდგინოთ ის, რომ გასული ხართ, ქრისტესავით გასული ხართ უდაბნოში. და მართლაც არ უნდა ქონდეთ დატვირთვა. ანუ თქვენ უნდა ქონდეთ ის პირობები, რომ დატვირთული არ უნდა იყოთ ყოველდღიურობით. აი მაგალითად, არ უნდა მიდიოდეთ სამსახურში, არ უნდა ქონდეთ ბავშვების წივილ-კივილ სახლში, არ უნდა ქონდეთ ოჯახი მისახედი. აქ მართლა ეს არის სპირიტუალური გამოცდილება რა. ეს არის საზღვრებს იქით ტრანსცენდენტული გამოცდილებაც არის, მეგობრებო, ეს. და აი მე როგორც ტრანსცენდენტური ფსიქოლოგი, მე თავად მინდა გამოვცადო ეს ჩემს თავზე, რას მოიტანს, რომ შემდეგ სხვებსაც ავუხსნა. მე ამიტომ ძირითადად კიდევაც, გარდა იმისა, რომ ქრისტე მაძლევს ამის ძალას, აი ნამდვილად მაინტერესებს რა ხდება ამ დროს რა. ყველაში ინდივიდუალურად იხსნება ინფორმაციები. სავარაუდოდ ყველა ინდივიდუალურ გამოცდილებას მიიღებს, მაგრამ რაღაც შემთხვევაში გამოცდილება არის გამოცდილება, რის ნიადაგზეც შენ შეგიძლია ისაუბრო მერე უფრო მეტი. გესმის? გესმით? და აი ამიტომ მე ვფიქრობ რა, ნებისმიერი ქრისტეს მიმდევარი, რომელიც ფიქრობს და თვლის თავს ქრისტიანად,
აუცილებლად უნდა მოწყდეს ამ სამყაროს, წავიდეს 40 დღე და ანუ დადგეს და იმარხულოს და მანამდე უნდა მიაჩვიოს. ეხლა თქვენ რა გონიათ, რომ ქრისტე ადგა და პირდაპირ ეგრე 40 დღეში იშიმშილა? ის რა თქმა უნდა თავისთავად მუშაობდა თავისთავზე და აჩვევდა მიჩეული იყო იმის ორგანიზმი, მაგრამ აი ეს 40 დღე შიმშილი უკვე იყო უზენაესი, აი ზენიტი რა. ანუ სტრესული გარემო არ უნდა გქონდეს, თუ გადავწყვიტეთ შიმშილობას, თუ გადავწყვეტ შიმშილ, ხო რა თქმა უნდა, თუ კი სტრესული გარემო გაქვს, შენ ნერვები, ანუ ნახე, ორმაგ სტრესში აგდებს შენს ორგანიზმს და ამიტომ ქრისტე გავიდა უდაბნოში ცალკე, აი ყველას მოწყდა, ყველას. მაგიტომ არის რა, ცალკე უნდა გახვიდე, მოწყდე ყველას, მოწყდე. აი თამარ მეფე მაგალითად მიდიოდა მონასტერში, მიდიოდა და სრულიად მან, ანუ ნახეთ როგორ იყო, იქ არის დავით გარეთში თუ გინახავთ, იქ არის ბერების დასაწოლი ადგილები რა, ქვაში შეწვებოდნენ და იქ იყვნენ ხოლმე, როგორც აი ნუ რაღაც ძილი ჰქონდათ რა ეს. აი ესე შიმშილობდა თამარ მეფე რა, განსაკუთრებით როდესაც დიდი ომები იქნა, იყო ხოლმე მოსალოდნელი, აა თავის სულიერად თავის ქვეყანას აძლიერებდა ისე, რომ შიმშილით იწખებდა ხოლმე. და როდესაც აი დიდი ომები და განსაზღვრული წარმოუდგენელი ომები იყო, ესე ემზადებოდა თამარი ბრძოლისთვის. ნუ ის ასტრალში იბრძოდა, ის ასტრალში იბრძოდა, მე ფიზიკურში რა თქმა უნდა უადვილდებოდეთ მოგება ომების რა და არც ერთი ომი, ყველა ომი მოგებული აქვს თამარს. ოღონდ საქმე იმაშია, რომ თამარი იცნობდა კარგად აი ამ ასკეტურ ცხოვრებას. ასკეტური ცხოვრება იყო მისთვის აი როგორი რაღაც, იცი რომ მეფობაზე უფრო მაგარი ტკბობა რა. ანუ ხო გონიათ რომ ზოგიერთებს მეფობა და აი მეფია და დიდება და ადიდება, ეგ არ იყო მისთვის მნიშვნელოვანი, მისთვის იყო მნიშვნელოვანი ასკეტური ცხოვრება რა. ყველანაირად ცდილობდა რომ დამსგავსებოდა ქრისტეს, როგორც თავისი ცხოვრების სტილით, ისე მიუხედავად იმისა, რომ არ შეიძლებოდა მისი უბრალოება, იმიტომ რომ ყველგან უნდა, ანუ სადღაც გამოსვლა თუ ქონდა, აუცილებლად უნდა მორთულიყო, ის ცდილობდა რომ დღეები, როდესაც მას არ ქონდა შეხვედრები, ხო, ყოფილიყო ასკეტურ ცხოვრებაში. და ეს იყო მისთვის ძალიან დამთრგუნველი. რატო გადავედით ახლა იქით, არ ვიცი, იქით მე-12 საუკუნეში, მოდი ახლა ვილაპარაკოთ. მე ახლა ვცდილობ ერთ რამეს რა. მე მართლა ვცდილობ ერთ რამეს და ეს ყოველთვის იყო ჩემი, როდესაც შევედი ქრისტეს ცნობიერებაში, მას მერე იყო ჩემი ინტერესი, რომ ეს 40 დღე მემარხულა რა. ალბათ ეს იყო დავიწყებული მისია, რომელიც გამახსენეს მერე. და ამისათვის მამზადეს. საქმე იმაშია, რომ კი მამზადეს, მაგრამ ამასობაში ჩაეჭხირა სხვა რაღაცეებიც, გესმის? და ეს სხვა რაღაცეებმა დრო წაიღო. ნუ ეგეც თავისთავად უნდა მომხდარიყო. ეხლა აი მე ვფიქრობ, ეხლა ამ შიმშილზე ალბათ უფრო მეტი დღე ვიშიმშილებ, ვიდრე 2 დღე. თქვენ ვინც სურვილი გამოთქვით, რომ თქვენც გინდათ შიმშილი ჩემთან ერთად, შეგიძლიათ 2 დღე იმარხულოთ, იშიმშილოთ და გააგრძელოთ ესე ყოველ კვირა. გაზარდოთ 1 დღე რა და მე ცოტა გადავახტები ხოლმე. ა ძალიან მაგარი გამოცდილებაა. აი როცა შიმშილობ, შენ გრძნობ, შენ სხეულში რა ცვლილებები მიდის რა. როგორ გრძნობ, იცი? ფაქიზდება ამ დროს, შეგრძნება ფაქიზდება და ამ დროს გრძნობ, სად რა პრობლემა იხსნება შენ სხეულში რა.
ძალიან მაგრად გრძნობა ამას. ხო და ერთ მხრივ ეს უნდა იქცეს ალბათ კაცობრიობის კულტურად, რომ აი შიმშილის კულტურა უნდა შემოვიდეს საზოგადოებაში რა, როგორც ჭამის კულტურა დანერგეს და დათესეს და ჩათესეს ამ კაცობრიობაში, ისე უნდა გავიხსენოთ ისევ შიმშილის კულტურა, რო ჰქონდა ადამიანებს. ადამიანებს სულ არ ახსოვდათ საჭმელი რა, 60-ში. მართლა. ადამ და ევამ ვაშლი გასინჯეს პირველად. რამდენი ხანი იცხოვრეს მანამდე? ნუ ახლა ვიღაცები გამოხტრენ და რა ვიცი, რეები აღარ დაწერეს და ყველას თავისი გადაწყვეტილება აქვს თავის ცხოვრებაში. მე ვფიქრობ, ყველას თავისი გამოცდილება უნდა მიიღოს რა და მე მგონია, რომ ჩემზე ახლა გული არ შესტკივა იმან, ვინც გამოთქვა ის, რომ რეებს ვის უჯერებ, არ მოიკლა თავი, არ მოიკლა. არა, მეგობრებო, ეს გაგვაძლიერებს უფრო მეტად. ეს უფრო მეტად გაგვაძლიერებს და აი ნახავთ თქვენ რამდენად გავძლიერდებით ჩვენ რა მალე. ერთი ის არის, რომ მე როდესაც ამას ვაცხადებ, აქ მიდის ნახევარი ძალა რა, აი მე რომ შემეძლო 100%-ით ეს ძალა ჩემთვის დამეკავებინა, 50%-ს თქვენ გიწილადებთ რა. ეს აუცილებელიც არის, იმიტომ რომ ნებისმიერ ვიდეოს მე რასაც წერ, ხო, აქედან დარწმუნებული იყავით, რომ ვიხარჯები სულ ცოტა 50%-ით. მე რომ თქვენ არ გაგიზიაროთ, მე შეიძლება გადამედგა მთები, მაგრამ ვისთვის? ხვდები? ამიტომ მე ეხლაც აი ამ გაზიარებაში მაგ პროცესში ვარ, რომ მთების გადადგმა ხდება. ხდები? ხომ ხდებით? და ამ მთების გადადგმა რო ხდება, ამას ეს მე ვიცი და სხვებმა შეიძლება მერე დაინახონ აი რომელიღაცა საუკუნეში სადღაც. მაგრამ ყველა შინაგანში ძალიან ბევრი ადამიანის შინაგანში გაიღვიძა იმ იმედმა რა, ქრისტიანულმა იმედმა, და ეს ძალიან მაგრად מחარებს მე. ეს არის მე რაც מחარებს, ხვდებით? რომ ყოველ შეიძლება 10 წელი დამჭირდა, ან 5 წელი, ან 2 წელი, მაგრამ შედეგი რომ ჩნდება, ეს არის ძალიან მაგარი რამე რა. შედეგი არის ის, რომ ადამიანები განიცდიან ტრანსფორმაციას. ტრანსცენდენტურია ის ყოველივე, რასაც თქვენ ისმენთ. იმიტომ რომ ის ჩაკეტილი ცნობიერება, რაც თქვენ ქონდათ დღემდე, იხსნება და იხსნება. ადამიანებს ახსენებათ თავიანთი ბავშვობის დროინდელი ფიქრები, აზრები, რომ ეს ერთ დროს, როდესაც აი რჩეულები, რომელიც დაბადებიდანვე იციან, რომ ისინი არიან რჩეულები და შემდეგ ეს აქაური რაღაცა სიბნელე აბნელებთ და უხშობთ მათ ამ სენსორებს, ხომ? ეხლა ახსენდებათ და ეხლა მოდის ისევ აი ის ძალა რაც უნდა, ძალამ რაც უნდა გაიღვიძოს, ხომ? გაიხსენეთ თუ გაქვთ ფილმი ნანახი არიელი. არიელში არის ესეთი რაღაცა, არიელი ხო ეს ენერგიის მრქველია, მოკლედ უშრეტი ენერგიით, და უცბად ჩაიჭერს ეს მედუზა, დიდი მედუზა არის, რვაფეხა, და გადააქცევს მატლად რა. ხო და ეს არიელი უძლური რაღაცა მატლად არის და რაღაცა აღარაფერი აღარ შეუძლია, მატლია უკვე რა. მე ესეთი რაღაც მახსენდება, რომ დიდი რვაფეხა ეჯდა აი ამ სამყაროს, რომელიც იკვებებოდა აი ამ რჩეული ადამიანების ენერგიით რა. გასუქდა, გაიბერა, მუცელი ესე გადმოეწია და ეხლა მოვიდა მხსნელი, შემოდის სინათლე და ეს არიელი ისე ვიხსნა აი ამ მატლობისგან რა. მე ეხლა შეურაცხყოფად ნამდვილად არ მიიღებენ ის ადამიანები, ვისაც ესმის, რასაც ვსაუბრობ რა, მაგრამ საქმე იმაშია, რომ მე რო ჩემ თავს ვუყურებ, ხო,
წინა ცხოვრებაში კი არა და აი ჩემი წინა ძველი კაცი რაც ვიყავი და ეხლა მართლა მატლი ვიყავი რა და ეხლა ვარ ადამიანი ხვდებით მატლი რა დროს ვიყავი იცი მატლი ვიყავი იმ შემთხვევაში რომ აი ამ ცხოვრებისეულ შიშებს ზრუნვას იმას ჩათრეული ვყავდი და აი დაჭერილი ვყავდი კეფაში რა ესე რა რო ვუთხარი მეთქი ერთი შენი დედაც თქო დავაი დაახვი მეთქი აქედან მე უკვე ქრისტეს ვუერთდები მეთქი შო ხელიდან გაუძვერი და იქ უკვე მთლიანად მთელი ზეციური ძალები ჩემს გვერდზე დადგნენ რა აქედან გამომდინარე მეგობრებო მე დღემდე 2015 წელს რო დაიწყო ჩემ ცხოვრებაში ბრძოლა დღემდე ვიბრძვი რას ვიბრძვი და რისთვის ვიბრძვი? ვიბრძვი იმისათვის, რომ მატლობიდან ამოვიდე, ზეციურ იერარქიაში ავიდე, ხვდებით? აი ეს არის ჩემი მიზანი და არა იმ მატლში, მატლობის პოზიციაში დავრჩე და მეგონოს თავი, ო, ქრისტესთან ვარ უკვე, ხვდებით? ყველაფერს უნდა ვარჯიში, ქრისტე გვასწავლის როგორ ჯერ შევუერთდეთ ქრისტეს და ამბობენ ადამიანები, რომ ქრისტეზე უფრო მაღალი ცნობიერება ძარცვავს, კი ბატონო, ოკეი, მაგრამ ჯერ იქამდე მიდი და მე რე იმის იქით უყურე, ხო? მე ჩემი მიზანი ეს არის ჩემთვის პრინციპში. ჯერ შევუერთდე ქრისტეს, დავემსგავსო ქრისტეს და შემდეგ იმის იქით გამახედებენ, ხო? ქრისტეს თუ დავემსგავსე, რა თქმა უნდა, იმასაც დამანახებენ იმის იქით რა არის, ხო? და ამიტომ საუბრობ ძალიან ბევრს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მტერი გამომიჩა, ძალიან ბევრი ჯოჯო დამესია, ძალიან ბევრი რაღაცა კალია და რა ვიცი მე, ტარაკანა დამესია, მაგრამ სინათლის ძალა ყველაფერსგან გიხსნით რა, ყველაფრისგან იცოდეთ. აი ეხლა მაგალითად მე მქონდა საუბარი ადამიანთან, რომელიც მეუბნება, რომ მე მეშინია შენთვის რომ ესე პირდაპირ შეეჯახე ამ ხელა ძალას რამე არ გიქნან და მე მინდა გითხრათ ყველას ნებისმიერს ვინც აი ესე ფიქრობთ რომ თქვენ ნუ გეშინიათ მე არ მე ნაკლებად მეშინია იმიტომ რომ მე ვიცი ვინც ჩამაყენა სამსახურში და აი იმ ძალას რომელმაც ჩამაყენა სამსახურში თავის სამსახურში ჩემი ნებით რომ განუცხადე ხო იმ ძალას ვერც ერთი ძალა ვერ ერევა. იცით რატომ? იმიტომ რომ ქრისტემ სატანა დაიმორჩილა. ქრისტეს სატანა ვერ ერევა. ასე რომ ქრისტეს თუ განუცხადებ შენ შენი ნებით შენს თავს, როგორც მის იანს, მაშინ შენ სატანა ვეღარ გერევა. შანსი არ აქვს, რაც არ უნდა იყვირო ლანძღო და რომ შეაფურთხო სახეში. ხელს ვერ დაგადებს, იმიტომ რომ შენ ქრისტე იანი ხარ, ხვდებით? წინა კვირაში ორი დღით ვიშიმშილე, შემდეგ სამი დღე ვაპირებ. მაგარია დომნა, მიყვარხარ. ძალიან მაგარი ქალბატონი ბრძანდებით. მე პატივისცემა თქვენდამი. რა ვიცი, როგორ გითხრათ. ასე რომ მეგობრებო, ჩვენ ყველანი ერთად დავემსგავსოთ ქრისტეს. დავემსგავსოთ ქრისტეს საქციელებით, საქმეებით და აზრებით და ყველაფრით. გარეგნულად, პირველ რიგში, გარეგნობით დავემსგავსოთ ქრისტეს. და გარეგნულად რომ დაემსგავსო ქრისტეს, შინაგანში უნდა იყო ისეთი, ხვდებით? მადლობა, მედია, მადლობა, მადლობა. ნახეთ, აი რამხელა ბრძოლები იწყება, ნახეთ რამხელა ბრძოლები იწყება. ხო დავიწყე შიმშილი რა. წამოვიდა ეგრევე, დაეტაკა ჩემს ბავშვებს. ბატონები მოგვიბრძანდნენ. ბატონები გყავს ახლა. სახში. კი ბატონო, გაბრაზება არ შეიძლება მათი. განსაცდელებში გაგდებს, ეგრევე განსაცდელებში გაგდებს, მაგრამ თუ ნამდვილად ჭეშმარიტი ქრისტეს მებრძოლი ხარ, ზუსტად იცი, რომ ზუსტად იცი რა ხდება, რა, ანუ კი აღარ გეშინია, იცი რაც ხდება და შენ ზუსტად იცი, რომ ქრისტე შენთან არის. ქრისტეს კაც ვეღარ მოერევიან. ჯვარცმა აღარ ხდება, მეგობრებო. ეხლა ხდება აღდგომა, ხდებით რა შეასაქმე? ვეღარ აცვავენ ქრისტეს ხალხს ჯვარს.
კეთილია შენ ძალიან მაგარი გოგხარ. მადლობა კეთი. შენ ძალიან მაგარი ხარ. შენ თუ ამას ხედავ ჩემში რომ მე ძალიან მაგარი ვარ, ესე იგი შენ ხარ ძალიან მაგარი. ხო და ასე რომ მეგობრებო, იცოდეთ რომ ჩვენ ქრისტეს ხალხს ხომ გვავალია მხოლოდ ერთი, დავემსგავსოთ ყველანაირად ქრისტეს რა. მარტო სიტყვებით კი არა, და ეკლესიაში კვირას მივიდეთ, ეგ არის საბავშვო ბაღი, კარგი რა, მაგას ქრისტე აფასებს ერთ რამეს რა, რომ შენ მოისმინე მისი სიტყვა, გაიგე, გაიარე მისი სიტყვა პრაქტიკაში და დაემსგავს და შეძელი პირველ რიგში. შეძელი ეს. შენ თუ შენ შეძელი ქრისტეს დამსგავსებოდი ყველანაირად, მისი ცხოვრებისეული სტილით, მისი ცხოვრებისეული გამოცდილებებით, ხომ? აი მაშინ შენ ხარ ქრისტეს ჭეშმარიტი მებრძოლი რა. მეტი ამბობს, მეც მგონი მე შემოგიერთებით კვირაში ერთი დღე. მე მგონი მეც შემოგიერთებით კვირაში ერთი დღე. მედი ანახე როგორ არის, წინა კვირას ხო ვიშიმშილე 4 დღე. ამ კვირას ვცდილობ რომ 5 დღე ვიშიმშილო. მერე კვირას ვეცდები რომ 6 დღე ვიშიმშილო. ხდები და ესე გავზრდი თანდათან. შენ თუ ერთი დღე, ნუ შენ ალბათ მუშაობ, რა თქმა უნდა, ერთი დღე შიმშილი ძალიან კარგია. მე რა 2 დღეზე გასდი და 2 დღე შიმშილი, კვირაში 2 დღე შიმშილი, აი ძალიან მაგარი იქნება. თამარ, მატერიალურ ცხოვრებაში რა შეიძლება, ვინც მეხუთე განზომილებაში შეძლებს გადასვლას? მატერიალურ ცხოვრებაში რა შეიძლება? ანუ შენს ფიზიკურ სხეულზე თუ შენს გარშემო მატერიალურში? ხო, სამსახურში თუ ხარ, მედია, მაშინ ცოტა გაგიჭირ, ანუ სრული შიმშილი გაგიჭირდება. ამიტომ ქრისტე რატომ მოითხოვს რა, ეს სამსახური ღირს იმათ, რომ ქრისტეს გაშორებს? ხვდებით? ანუ სად ვართ ახლა, ანუ რა გადაწყვეტილების გზაზე ვდგავართ? ირჩევ ან სამსახურს, ან ქრისტეს. თუ ქრისტეს გინდა დაემსგავსო, შენ ყველაფერს აკეთებ იმისათვის, რომ ეს სამსახური, რომელიც ქრისტეს გაშორებს, გვერდზე გადადო და საერთოდ დაემშვიდობო, თუ საჭირო გახდა რა. ეხლა მოდის კითხები, მე როგორ გადავიხადო ფული და ის რა ვქნა. მე როგორ, ანუ მე აბსოლუტურად არანაირი აზრზე არ ვიყავი, რატო? რა უნდა მეკეთებინა? ჩემს ძვალებს ვინ გაისტუმრებდა? სად ვიცხოვრობდი? რა იქნებოდა? მაგრამ მაინც გავყევი ქრისტეს რა. ქრისტეს გზას გავყევი, ქრისტეს გზა ავირჩიე და მას მერე ყველაფერი დალაგდა, მას მერე ყველაფერი მომეცა, აი მომეცა ის, რაც მაშინებდა ამ გზაზე მაშორებდა კი არა, მაცდენდა ამ გზას, ყველაფერი მომეცა. ის ვალებით თავისით განულდა, თავისით არა, ახლა ისეთი მამაკაცი დამიყენა გვერდში ღმერთმა, რომ იმ მამაკაცმა ეს ვალები თავის თავზე აიღო. ისეთი მამაკაცი დამიყენა ღმერთმა, რომ ყველაფერში ხელს მიწყობს. თუ კი მე გადავწყვეტ რომ ვიშიმშილო, ყველაფერში ხელს შემიწყობს, გამიშობს 40 დღე, სადაც უნდა იქ მადლობა უფალს. ანუ ხვდებით ხომ, ისეთი მამაკაცი შემახვედრა ღმერთმა, ვინც ხელს მიწყობს და არ მიშლის ხელს, ანუ ხელს მიწყობს ქრისტეს გზაზე დადგომაში. მე რომ განვაცხადო ახლა, რომ მე მივდივარ მონასტერში, არანაირ პრობლემას არ წარმოაქმნის. უფრო სწორედ ახლა ნელ მონასტერში არ წავალ, მაგრამ მე რომ განვაცხადო, რომ ახლა მე გავდივარ უდაბნოში 40 დღე მარტო, ჩემი მეუღლე უკანასკნელი იქნება, რომ მე რომ არა მითხრას რა, პირიქით მეტყვის რომ შენთან ვარ. აი ხვდებით ხომ, ყველაფერი თავისთვის დალაგდა მეთქი. ამიტომ ამბობ, ეს გადაწყვეტილება რომ მოხდა ჩემში, რომ ვირჩევ თუ არა ქრისტეს გზას, თუ ვირჩევ ისევ ამ მონობას, მე ვთქვი რომ თუ კი ქრისტეს ცნობიერება არის ჩემში, მე მონობაზე უარს ვაცხადებ რა, და მონობაზე უარი განვაცხადე თუ არა, იმ დღიდან იწყება ჩემ ცხოვრებაში ყველაფერი კარგი, რა თქმა უნდა, თავისი განსაცდელებით, სულიერი განსაცდელებით. ზრდა, როდესაც ზრდაში ხარ, შენ სულიერად რა თქმა უნდა განსაცდელები გაქვს, მაგრამ აღარ არის მატერიალური პრობლემები,
აბსოლუტურად ჩამოშორებულია მატერიალურ პრობლემები შენს ქრისტეს გზაზე სიარულს რა. ამიტომ აი რაც მკითხე მატერიალურში რა იცვლებაო, ვიღაცამ რომ მკითხა, მოიცადე ნათიამ რომ მკითხა. მეხუთე განზომილებაში როგორც კი გადადიხარ, შენ აცნობიერებ ერთ რამეს, რომ ეს ყველაფერი მატერიალური იყო აბსოლუტურად საბავშვო ბაღის დონეზე საშუალება, რომელიც გამონებდა და აბსოლუტურად არაფერში არ გჭირდებოდა. უბრალოდ შენ იყავ იმასე დამოკიდებული, დამონებული და ჩაჭერილი ყურებით რა. ყურებში, ყურებით ჩაჭერილი. იმიტომ რომ აი ახლა ძალიან ბანალური რაღაცები უნდა გითხრათ. იმიტომ რომ შენ რომ სახში ხარ, ეს ვაზა უფრო ლამაზი იქნება ამ ადგილზე რო იდგეს. იმუშავებ, წახვალ იმ ვაზას იყიდი, დადგავ იმ ადგილზე და ის ვაზა დგას იქ და შენ ხარ ამის აი ამ პროცესის მონახარ, ხვდებით? იქ რო ლამაზი რაღაც იდგეს, იქ რო გარემონტებ, მანქანას ესეთი ნომერი ქონდეს და არა ისეთი როგორც მოგესე, ნუ მოკლედ რა, ესეთი რაღაცეები. აი მაგალითად სამოგზაუროდ თუ წახვალ იქიდან აუცილებლად უნდა ჩამოუტანო ვიღაცებს ნაგავი სუვენირები, ვითომ რაღაცეები, ნაგავი, ყველაფერი ნაგავი. გესმით? აი ყველაფერი აბსოლუტურად, რაც კი ფულს ემსახურება, არის ნაგავი. თამარ მატერი ხო? და შენ ერთ რამეს გრძნობ რა, მატერიისგან გათავისუფლდი. ვაუ, ვაუ, რა მაგარი ცხოვრება. არის ესეთი მომენტი რა. რაღაც მომენტში გაგახსენდება ხოლმე, რომ აუ რა კარგი იყო ისეთი ცხოვრება, კომფორტი ეს ის, აი იქ რო იყავ, იქ რო ეს რო გეცვა, ისე რო გეცვა, ისე რო გამოიყურებოდი და თითქოს გადაგისვრის ხოლმე ისე იმ ძველ კაცში რა. და ნუ ეს რა თქმა უნდა თუ გამოფხიზდები, შემოილაწუნებ აქეთ იქით იტყვი, რომ ეს ყველაფერი, ყველაფერი არის მამონასი რა. ღმერთი რა დროს გაძლევს, იცი? ნახე, შენ თუ იმისათვის დაიბადე, რომ შენ ქონდეს კომფორტული ცხოვრება, ქონდეს ფუფუნებაში ცხოვრება, ქრისტეს გზაზე რო დადგე, ამას მაინც მოგცემს ღმერთი, გესმით? ნახე, როგორი რამია, მიდის მდიდარი კაცი ქრისტესთან და აი ქრისტე შეიცნო აბსოლუტურად, მაგარია, მოსწონს ქრისტე, მიყვება რა. ოღონდ ქრისტესთან მიდის და უბრალოდ ესეთი რა უნდა ვქნა მე, რომ შენ გამოყვე, შენ გამოყვე რა. და ქრისტე ეუბნება ესეთ რამეს: წადი, გაყიდე ყველაფერი რაც გაქვს და წამოდი ჩემთან. ამას ვეღარ გააკეთებს მდიდარი. მიხვდებით რომ მაგარი ტიპად აღიქვა ქრისტე და უნდა რომ გაყვეს და აი მართლა ჭეშმარიტად მოეწონა ქრისტეს ქადაგებები და ქრისტეს ცხოვრება და ქრისტეს სტილი. მეორე საკითხია რა. ნახე, მეორე საკითხი ესეთი რამა: კაცი მიდის ქრისტესთან და ეკითხება, რომ აიო მეო, კი მინდაო ეს ყველაფერი გავაკეთო რა, ყველაფერი გავყიდო, ყველაფერი, ყველაფერი შენ გამოყვეო მინდაო, მაგრამ ნახეო, სახში მყავსო მეო ის შვილიო, რომელიც მეტყვისო, რომ мама ეს მინდა და ეს მიყიდეო, მეორე შვილი მეტყვის, мама ეს მჭირდება და ეს მიყიდეო, ცოლი მეტყვის ამასო და ამ შემთხვევაშიო მეო პასუხისმგებლობა მაქო და რა გავაკეთო, გესმის? და ქრისტე რას ეტყვის, იცი? ყველაფერს კარგად აკეთებო, წადიო, შენ სახშიო და გააგრძელე ისე როგორც ცხოვრობდიო რა. ანუ ადამიანი თავის პასუხისმგებლობას არ გაექცა. კი უნდა და ქრისტეს გაყოლოდა, მაგრამ ნახე რა უთხრა: მე პასუხისმგებელი ვარო ჩემს ოჯახსეო, ავიღე ეს პასუხისგებაო და ამ შემთხვევაში მე რა უნდა გავაკეთო, რომ გამოყვეო? და ქრისტე არ წაიყვანს თავის თან, შენ დარჩი იქ სადაც ხარ და ააკეთე შენი საქმე, უბნება რა. იმიტომ რომ ამ ადამიანს ის კი არ უთქვავს, რომ აი იცი რა, მე აღარ შემიძლია ის ცოლი და ქმარი და შვილები, თუ სულ ერთია ვინც ოჯახი ტვინს მიბურღავს და მეუბნება, რომ აი ეს მომეცი ის მიმო, აღარ შემიძლია, არ მინდა, არ მინდა, წამოყვე. ესე კი არ მივიდა ეს კაცი, ეუბნება, რომ თავის პასუხისმგებლობის ის იყო რა, გაცნობიერებული ჰქონდა ამ კაცს თავისი პასუხისმგებლობა და
ამით მივიდა ქრისტესთან და ქრისტე რო დაინახავს რომ ამას პასუხისგებლობა გაცნობიერებული აქვს, აღარ მოწყვიტავს თავის ოჯახს რა. ხო და ეგ არის ყველაზე მაგარი, რომ თითქოს ეწინააღმდეგება იმ ფრაზას, რასაც ეუბნება ქრისტე ადამიანს, რომ თუ არ დატოვებ დედას, მამას, შვილს, სოლს, ქმარს და არ გამომყვები მე, ვერ შემომიერთდებიო რა. და ამ შემთხვევაში ნახე, ეს კაცი მზად იყო, რომ დაეტოვა ის ცოლ-შვილი და ყველა, გესმის, მას აღარ ქონდა ეს პრობლემა გადასაწყვეტი, რომ აი ეს ცოლი მიყვარს და იმიტომ ვერ გავყვები ქრისტეს, ან შვილებს ვერ დავტოვებ. ეგ პრობლემა კი არ ქონდა ამ კაცს. ამ კაცს ქონდა ის პრობლემა, რომ ის ყველა თავისთვის არის კი, მე მაქვს პასუხისმგებლობა და ამას აღარ გავექცევი, გესმის. და ის სიტყვები, ქრისტეს დათქმამი აქვს, მეორე თუ არ დატოვებ ცოლს, ქმარს, შვილს, დედას, მამას, ეს არის უკვე დამოკიდებული, როცა ხარ ვიღაც ვიღაცეებზე, შვილზე, დედაზე, მამაზე, ქმარზე, ცოლზე. აი, თუ დამოკიდებული ხარ, მაგ შემთხვევაში გეუბნება ქრისტე, რომ გამომყევი მე, დატოვე ყველა, გამომყევი მე. ამ შემთხვევაში კიდე, იმ კაცის შემთხვევაში გეუბნება, რომ შენ დამოკიდებული არ ხარ მათზე, შენ უბრალოდ პასუხისგებლობა გაღებული შენსავზე და მაგარი ტიპი ხარ, წადი უკან, აკეთე შენი საქმე, გესმის. ეგ არის ყველაფერი რა. აი ძალიან ქრისტეს ცნობიერებაში რო იყოთ, მეგობრებო, გაცნობიერებული რა მაგარ რაღაცებს რჩევებს იძლევა ცხოვრებისეულს. თქვენ იცით რა მაგრა იცხოვრებდით? იცით რა მაგრა იცხოვრებდით? აი ვერ წარმოიდგენთ რა თავისუფლები იქნებოდით რა ყველაფრისგან. სოციალური სფეროს ზეწოლისგან, მატერიალური ზეწოლისგან, მატერიალური კეთილდღეობის ზეწოლისგან. აი, მატერიალურ კეთილდღეობას ქმნის სოციუმი. სოციალური სფერო, რომელიც გეუბნება, რომ აი ეხლა მე დღეს ეს მაგარი რაღაც ვიყიდე, შენ ვარ გკვანძი ხარ და შენ რაღაც ზეწოლაში გაგდებს, რომ შენც იმას დაემსგავსო, გესმის? როცა გააცნობიერებ ამას, რომ ყველაფერი თამაშია, ხო? შენ ირჩევ ერთ რამეს რა. თამაშების გამო შენს თავს არაფერს დააკლებ, არ დააზიანებ. დროს და ჯანმრთელობას შეინარჩუნებ შენთვის, წახვალ და გააკეთებ იმას, რასაც ქრისტე გეუბნება. ქრისტე რას გეუბნება? რაც შენს გულშიაო, შენს გულს რაც მოუნდება, იმას გააკეთებ. და ვინმეს თუ გონია, რომ მაგარი აიფონი რო უჭირავს ხელში, ეს გულმა უკარნახა, ძალიან მაგრად ცდება. ეს მაგარი აიფონი რო უჭირავს ხელში, იცი ვინ უკარნახა? მამონას საზოგადოებამ. მე მაქვს და შენც უნდა ქონდეს, თუ შენ არ გაქვს ბანძი ხარ არ მიგიღებ, გესმის? ეს იწყება სკოლის ასაკშივე რა. დააკვირდით ბავშვებს, როგორ მობინგს უკეთებენ. თუ ქართულად ბულინგი ქვია, ბულინგს უკეთებენ ბავშვებს სკოლებში რა. იქიდან იწყება დაჟე, წარმოიდგინეთ, საიდან ბავშვური ასაკიდან იწყება, გესმით, საიდან იწყება? და იქ უკვე შეო ჩაგიჭირეს, სისტემამ ჩაგიჭირა პირველი კლასიდანვე და ესე მიყავხარ ბოლომდე, სანამ ჩარჩოებს არ გაარღვევ. ესევეა შიმშილიც. ჩვენ სადღაცა ჩაგვიჭირეს, რომ ჩვენ იმის საჭმელის გარეშე არ შეგვიძლია თურმე და შეო ჩაჭერილები ვართ მაგ ცნობიერებაში რა. ეს არის პროგრამა. მაგ პროგრამაში ჩაგვიჭირეს და სანამ შენ თვითონ არ გამოცდი შენს თავზე, რომ გამოდის კი არა, აი ისე მაგრე გამოდის, რომ როგორც დაგიბარებია, ხო? მანამდე გეგონება, რომ შენ საჭმლის გარეშე ვერ იცხოვრებ, გესმის? ყველაფერში უნდა ეცადოთ მიღმა, ფარდის მიღმა გაიხედოთ რა. და თქვენ თავზე გამოსცადოთ ცხვის გამოცდილებებიდან, ნუ იმსჯელებთ. აი მაგალითად, ვიღაცამ 40 დღე შიმშილა და ეს გამოცდილება მიიღო. თქვენში ის გამოცდილება შეიძლება სულ სხვანაირად წარიმართოს და ამიტომ თქვენი თავიდან გამომდინარე იმსჯელეთ ყოველთვის, როცა თქვენ თვითონ მიაღწევთ ამა თუ იმ საკითხს. მაგალითად, პარაშუტიდან გადმოხვდა ვინმე, იცი რა მაგარი გამოცდილება მიიღო? შენ შეიძლება საერთოდ ვერ მიიღო ის გამოცდილება და თქვა ეს რა დებილობაო, გესმის? ვიღაცა მაგარი ფრთები შეისხატა აქო და ადიდა. ამიტომ ვიღაცამ
თქვა, აი მე თამარს ვიცნობ, გიჟია. ვიღაცამ დაუჯერა ისე მე რომ მე არ გამიცნო, გესმის? ვიღაცამ იფიქრა რომ ე მოიცა, აბა გავიცნო ერთი ეს გოგო მართლა გიჟია თუ არა, მე ჩემი შეხედულება მინდა მქონდეს გამომუშავებული და არა ვიღაცის მოყოლილიდან. ერთი და იგივეა ყველაფერი რა. ვიღაცამ ვიღაცაზე თქვა, აი ეს ვერ არის ცოტა და ვсё, იქ ჩაკვდა ადამიანების ინტერესი იმ ადამიანის გაცნობის. ჩემთან ყოველთვის პირიქით იყო ხოლმე რა. თუ ვინმე ვიღაცაზე იტყოდა, რომ ეს ესეთი არასდროს არ ვიჯერებდი, სანამ მე ჩემი თვალით არ ვნახავდი და არ გამოვცდიდი. როგორც პატრიარქთან ისე. ხვდებით? ვიღაცა ამბობდა რაღაცას პატრიარქზე, არ მეჯერა. მივედი ვნახე გამოვცადე, ჯერა, იმიტომ რომ მე გამოვცადე. ნებისმიერ ადამიანზე, არა მარტო პატრიარქზე. აი მაგალითად ბერ ნიკოლოზე, მაგალითად იმაზე, ამაზე და ასე შემდეგ რა. მატერიალური სამყარო კარგავს ინტერესს. ერთადერთი ეს იცვლება, რომ მატერიალური სამყარო კარგავს ინტერესს. მეხუთე განზომილებაში გადასვლით. აქ უკვე იღვიძებს ინტერესები, როგორიც არის ტრანსცენდენტური გამოცდილებები, სულიერი ზრდა და ამ სულიერ ზრდაში შენ აღარ შეგიძლია უბრალოდ იყო იმ სოციუმში, სადაც იყავი მანამდე. შეიძლება დაკარგო მეგობრები, იმიტომ რომ იმათ უკვე ვეღარ უგებდე. დაკარგვა კი არ ქვია მაგას, გამოიყო მეგობრებს. ძველი მეგობრები ვინც იყვნენ, იმათ უკვე საერთო ენას ვეღარ პოულობ იმასთან და გადადიხარ უკვე იმ სხვა ადამიანებთან, ვინც შენ სიხშირეზე არიან, ან შენადიხარ მათ სიხშირეზე, ისინი ჩდებიან უკვე გესმის შენ ცხოვრებაში. აქედან გამომდინარე, შეიძლება დედამ, მამამ, შვილმა, ძმამ, დამ ვეღარ გაგიგონ იმ პერიოდში, როცა შენ ტრანსცენდენტურ ცვლილებებს გადიხარ. მაგრამ ესე მოხდა ჩემ ცხოვრებაშიც, მაგალითად დედა, მამა უკვე გარდაცვლილი მყავდა. დედა და ძმა სულ ყველა ჩამომშორდა. ვერ გაიგო რას ვლაპარაკო. გიჟივე კონე, გესმით? მაგრამ როდესაც შენს გზას გაყვები და რაღაცნაირად დაალაგდება ყველაფერი შენს გარშემო და დაკრისტალდება, ხო ისინი ხედავენ, რომ არც გიჟია და არც არაფერი, თავის გზაზე დგას და რაღაცა, აი რაღაც მიზანს მიყვება, საინტერესოა ეს მიზანი. აბა იქნებ მოვუსმინო ამ ადამიანს, რაღაცა გავიგო მეც, გესმის? ამას დიდი ძალის ხმევა სჭირდება. მე ძალიან დიდი ძალის ხმევა დამჭირდა, რომ ჩემს გზაზე დამდგარიყავი, ეს ხალხი არ დამეკარგა და ატანა, იმიტომ ვიცახი, რომ ატანის დონე უნდა ქონდეს ძალიან მაგრად გამომუშავებული რა, რომ შენ იყო ამტანი. იცოდე, აი ეს სიტყვების მნიშვნელობა იცოდე. არ იციან რასა იქმან. ეს არის ყველაზე მალამო, ძალიან მაგარი მალამოა იმ ადამიანისთვის, ვინც ტრანსცენდენტულ გზას, ანუ თავის თავიდან გამოდის, თავის ნაჭუჭი კანი ის დატოვა რა, როგორც ქვეწარმავალი იცვლის ხოლმე იმას. ტყავს, ტყავი დატოვე, გესმის? შენ ტყავს ტოვებ და გაზრდილი ხარ, მიდიხარ გზაზე, მიდიხარ რა. და შენს გზაზე თუ გინდა ის ადამიანები რომ გადაარჩინო, თქვა ვინც გიყვარს, ერთადერთი რამ შეგიძლია თქვა, არ იციან რასა იქმან, всё. არანაირი ჩხუბი, დანების გაყრები, თოფის იარაღის გამოყრება და არ უნდა მაგას. მაგას უნდა ერთი რამ, მოკეტო, გააგრძელო შენი გზა. ნურც ელაპარაკო, არც ელაპარაკო საერთოდ. დროებით არ ელაპარაკო. ყველა დაუბლოკე. Facebook-ზე ყველა დაუბლოკე და დედა, მამა, მამი და დედა რა, ყველანი ვინც კი პროტესტი გამოც, იცი როგორ არის? აი ნახე. როგორც კი ადამიანები ხედავენ, რომ შენ სხვა ხარ, უკვე სხვა ტიპი გაიჩითე, იქ კუდები ებმევა. უი ეს გოგო სექტაშია, უი ეს გოგო ის არის, ეს გოგო გაგიჟდა, ეს გოგო ვის შეუერთ და ნეტა? ნეტა რომელი აგენტია, რომ ვისებს ახურება? ამას ამბობენ იცი ვინები? შენი საკუთარი ოჯახის წევრები, ნათესავი, ყველაზე ახლო ტიპები რა. კინაღამ ჭკუიდან გადავედი, მაგრამ ნახე, ყველა დავბლოკე, ყველა დავბლოკე დროებით რა, რომ არ მომცლო და კონფლიქტი მათთან. როგორც კი გაიარა დრომ, უკვე ახალი სიხშირეებით, ახალ სიხშირეზე მყოფ ადამიანებს შევუერთდი, დაწყნარდნენ ისინიც და უკვე დაიწყეს ინტერესით ყურება და არა იმით, რომ ეჭვის თვალით
ნეტავის ემსახურება, ნეტავისი აგენტი გახდა, ნეტა ვინ დაიქირავა, ნეტა რომელმა სექტამ ჩაითრია, ნეტა ვინ და ნეტა რა ამგესმით და აი ნეტა რა ებაში ხო? აი ნეტა რა ებაში არიან ის ადამიანები ზუსტად, რომლებიც სხვაზე განსჯიან და ამბობენ, რომ ნეტა რა და ნეტა ვინ. თამარ მატერიალური ცხოვრება ეს წავიკითხეთ. სამი ახალი ის არის, მე მგონი, კომენტარი. კარგი გოგო ხარ, მაია. შენც კარგი გოგო ხარ. საყვარელი. საყვარლები ხართ. მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, ხვალიდან ზეგ, მაზეგ, შიმშილობა და ალბათ თქვენიც. აბა ჰეი, მეგობრებო, წავედი ხო მე, გაკოცეთ. გამოგვიძებულებთან უნდა გქონდეს ურთიერთობა, ძალები რომ არ დაკარგო და ერთმანეთი გააძლიერო, ხო? ხო, ანუ პირდაპირ დააიგნორ, აბსოლუტურად ჩამოჭრა. ჩამოჭრა, იმიტომ რომ არ იცი რა საიქმან. არ შეალიო ნერვები თავი და ამ შემთხვევაში სულაც არ არის შეურაცხყოფის მიყენება, როცა იტყვი რომ ღორებს მარგალიტებს ნუ დაუყრი. ანუ ღორებად კი არ, ანუ ღორები კი არ არიან, შეურაცხყოფას კი არ აყენებ, მაგრამ ჯერ ვერ გაიგებენ. მე რო ეხლა იმათ ვესაურო, ჯერ ვერ გაიგებენ. იმიტომ ჯერ ეჭვები აწუხებთ აქ თავში. ეჭვი თუ აქვს, იქ რაც არ უნდა ილაპარაკო, წასულია ყველაფერი. აზრი არა, ბუჭი ლაპარაკია. შეაყარე კედელს ერთვი. ხო, აბა, წავედი ახლა და გაკოცეთ მეგობრებო. ნახე როგორ მოენატრათ ზოგიერთებს ეს ფრაზა: ამინ, ამენით, იესო ქრისტე. ანუ შემოვედი და გავდივარ სიყვარულით. ჩაო.